მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი პროგნოზები, ესეთი ინფორმაციები. ტარო მოგაწვდით კონკრეტული ადამიანის ინფორმაციას, ორი ადამიანის, ამდენთაც ორ ვარიანტად გაიშლება ოშოძენ ტარო. Darchit videos bolonde momisminet miqurat sheileba tken iqot is ori adamiani vizedats rezonirdeba es informatsia. Majase tken sinashia oshozen taro da vsaubrobt aset temaze. Akhlo momavlis pozitivuri da negativuri aspektebi da tkeni nabijebi. Rogori ikneba. An rogori unda iqos rchevebi tarosgan. Rarchevebs mogtsemt oshozen taro vnakhot aba aba vnakhot tkvens tvalcin moxteba arganebis amogeba asigi pozitivuri da negativuri aspektebi jer pozitivuri iqos aket da negativuri iqos aket modit ase gavaketot pozitivuri da negativuri aspektebi pirveli variantistvis pozitivuria. Ekhla aket negativuri. Pozitivuri da negativuri aspektebi. Pirveli variantistvis da tkveni nabijebi. Vnakhot pozitivuri da negativuri aspektebi. Აქ ჩანს შერიგება, კომპრომისი, დაახლოება, ისევ შეხვედრა, ნაბიჯები, სიყვარული, რომანტიკული სიყვარული, სულიერი რაღაცა ის თითქოს მიტევება, რაღაც უფრო მეტი დაახლოება, სულიერი დაახლოება, ბედნიერება, სული სიმშვიდე, აი ესე ჩანს რაღაც პოზიტიური ასპექტები. აქ ჩანს კიდევ რაღაცის დასრულება, დიდი ხნის, რაც აი ნაკთ ანჯავდათ, რაც გაფიქრებდათ, როგორი იქნება, რანაირად იქნება. მესამე თვალის ადგილზე ფაზლი შეივს, ფაზლით შეივსება, აი ნახეთ, აი მესამე თვალის ადგილზე. ეს ნიშნავს, რომ თქვენი ფიქრი, ის პროცესი თუ რაც გაფიქრებდათ დიდი ხნის მანძილზე, ის დასრულდება. Შეიძლება ითქვას, რომ ამ დასრულებამ შეიძლება ერთის ხრივ გაგახაროთ, მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება არც გესიამოვნოთ, არც მოგეწონოთ, იმიტომ რომ ეს იქნება რაღაცა პროცესის დასასრული. რაღაცის დასასრული იქნება და მე აღარ გაგრძელდება ეს. გააჩნია, იცით რა არის ეს, რაღაცის დასრულება ჩანს. დანაშაულის შეგრძნება ჩემო კარგო, ძალიან განიცდით რაღაცას. ზედმეტად განიცდით. ამ დროს სულაც არ არის აი ესეთი რაღაც, ძალიან მოგფერებში უყურებთ რაღაცა მოვლენას. ძალიან ართულებთ. სულაც არ არის ეს მოვლენა ასეთი. აი სწორედ აი ეს არის, რომ თავდება თქვენ ცხოვრებაში და თქვენი თანკმაყოფილებაც არის და თანუკმაყოფილებაც არის. ეს მთავრდება, მაგრამ თითქოს რაღაცა უინტერესო გახდება მერე თქვენი ცხოვრება, რაღაც გესმით აი ასეთნაირად უინტერესო. თითქოს აი მერე რაღაზე უნდა იფიქროთ რა, აი ესეთი სიტუაცია. ეს საფიქრალი გაქვთ, ეს საფიქრალი რომ მოგეშვებათ, მერე მოგეხსნებათ, მერე რაღაზე უნდა იფიქროთ, რაღაც თითქოს აი ესეთი. რაღაც სიცარიელეს იგრძნობთ მერე. Მაგრამ არ არის მასე ჩემო კარგო, თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ დაფიქრდეთ ამ ყველაფერზე თქვენ სიტუაციაზე, აქ საუბრობ ახლა პირველ ვარიანტზე. თქვენ გეძლევათ საშუალება, რომ დაფიქრდეთ ამ სიტუაციაზე და ეს ყველაფერი რომ დასრულდა, ხო, რომ დასრულდება. თქვენ მოახდენთ გადაფასებას თქვენ ცხოვრებაში და ეს ყველაფერი მოიაზრება წარსულში, გესმით? ეს რაღაცა, აი რაც ძიმე იყო თქვენთვის რაღაცნაირად, აი თითქოს მხრებზე გაწვათ რაღაცა სიმძიმე, ტვირთი. Ну, ეს ჩანს რაღაცა პოზიტიური, პოზიტიურ ასპექტებს განвихილავ. თან ჩანს კომპრომისი. აი ნახეთ, კომპრომისი ჩანს, დათმობა,
ai tu când romar daget mota, romar mum xtare cu sa tot es dat moba, es sherige ba, mașin es ar es ce ar muhte voda es dasrule ba, ragaza procesist cu înscore bași. Nehla na xet es vigatazi rezonir de ba vigatazi ara ho. Vigatiz situația asta în zalin ahloi kneba. Modit es aris pozitivuri aspecte, bihom na xot negativuri aspecte, bihom na xot. Negativuri aspecte, situația, zegi, ahlu momolis pozitiv de negativuri aspecte, acțion scueni tauga da savali, tkveni hipatiani tauga da savali, minda githat, hipatiani tauga da savali, roce șeit leba, da mi-e pehi gada obrunde, zgesmit, da, es pehi gada brune bars, da ca și rebulit cu un șestom eptan, șeleba sa vedi se roșe stomastanat, gacinia. Შეიძლება აი ამ შეცდომამ მნიშვნელოვნად შეცვალოს თქვენი ცხოვრების გეზი, ასე ვთქვათ. თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ წამომყევი, მაგრამ თქვენ არა, თქვენ რაღაც ძალიან ჯიუტად მიუყვებით მაინც თქვენს გზას. თითქოს რაღაცა გამოცდა გინდათ თქვენს თავს ჩაუტაროთ, თითქოს რაღაცა თქვენს თავს ცდით, აი რაღაცა შესაძლებლობებს კბილს უსინჯავთ, ასე ვთქვათ, თქვენ შესაძლებლობა რა შეგიძლიათ. გესმით? Ragaz ai gamut step sutcop tu tkens tavs, ra vici ragaz nairat. Tan amas qvelapers atsnobierebt. Zalian kargat atsnobierebt am qvelapers. Ai es ari Buda. Kho, tkveni tsnobiereba, itsit ra rogori ragatsa. Tkven am qvelapers atsnobirebt da rasats gtavazoben titkos itsit ra titkos itqvebt tavs magram sinavdulashi tkven ar tqvdebit ai iseti tipi khart sheleba imas vegatsas egonos rom tkven gatqvebt magram tkven ar tqvdebit ubravt itqvebt tavs es albat im tsuchi gatsqvt da imito ai ragatsa tvirti titkos tvirti ვირთი გაქვთ თითქოს რაღაცა ცხოვრებაში, ცხოვრებისეული რაღაცა ტვირთს ზიდავთ თქვენ და აი ეს ტვირთი იცით რა არის, შეიძლება რაღაც სულის ტკივილამდე მისული რაღაცა არის, აი სულის ტკივილს განიცდით და ერთი სული გაქვთ როდის განთავისუფლდებით და ალბათ აი ეს განთავისუფლება ჩანს აი აქ პოზიტივში, განთავისუფლება სწორედაც რომ ჩანს, აი ეს იყო, აი ეს განთავისუფლება ჩანს. Dat kvenis tan gihariet, dat katan ara. Agat ais romogex nebat. Titkos micheuli khart am tvirts. Ar vitsi, titkos micheuli khart. Imtoro agat shezrdilia titkos tkvenshi da micheuli khart ukve amas. Da mere rotsa gantsalkevdebit kho ai am ragatsa tvirtisgan. Ki batono gantavisukdebit qvelaperi, magram tan es arts gihariat. Ragaz gcqind titkos, ragaz sitsarieles gcrznobt, ragaz ai eseti situatsia. Modit ekhla vnaqot amasan dakavshirebit. Tkveni navijebi ai ak pozitivur mkhares, pozitivur aspektebshi vnaqot tkveni navijebi. Pozitivur aspektebshi tkveni navijebi. Tkveni mogzaoroba tkven zalyan giqvart es ragatsa itsit ra ari ceskhtan tamashi es tskhovrebiseuli ragatsa tav gadasavlo ragatsa iseti situatsiebi ar ushindebi titkos ceskhse tamashebit kidev gavimeoreb magra minda gitkhrat rom es miukhedavat am didi dabrkolebebisa titkos samqarots ragatsnerat gidgat gvedit itsit ragatsnerat gznobs ro tkven giqvart tamashi da როგორი სიტუაცია, იცით, შეიძლება ჭაობში ჩაიძიროთ, ამოხვიდეთ, მაგრამ სულთან ამოხვალთ. გესმით? აცნობიერებთ ამას ყველაფერს. თქვენ არ იძირებით ბოლომდე, გესმით? შეიძლება ადამიანი ჩაიძიროს და ბოლომ ვერც მოვიდეს, გონს ისე ჩაიძიროს, მაგრამ თქვენ შეიძლება ჩახვიდეთ რაღაც და ამოხვიდეთ ისე, რომ დაიფერთხოთ და მორჩა. Და აცნობიერებთ ამას ყველაფერს. ეს პირიქით თქვენ გაძლევთ რაღაც უფრო მენტალურად იზრდებით, იცით? აი რაღაც ახალი ხედვა, ეს გაძლევთ ახალ ხედვას, რაღაცა სიბრძნეს, რაღაც მდუმარეთ შეგიძლიათ თქვენ გაანალიზოთ აი ეს პროცესები, ეს ყველაფერი, რაც ხდება თქვენს ირგვლივ და თქვენს თავს.
ვნახოთ ახლა თქვენი ნაბიჯები, აი ამ ნეგატივის, ნეგატიურ რა ქვია, ამაში ასპექტებში, ნეგატიურ ასპექტებში ვნახოთ აბა თქვენი ნაბიჯები. Negativul aspecte, și tu ești în abicevi. Zalien subtasulis adamion, zalien miamiti, magram amavetros, etc. Zalien lahi, șeliba, uarcopit madamien, negativul madamien, bat tu ești hasiatit isargeblon. Bevri, bevril dagidon pehi, magalitat, bevril ceagagdot sa și șroebași. Magram tkuen gamodihat qualgan 7-at, 7-obianat, imtot tkuens gvedit ari samqaro. Ratom itsit? Samqaro gznobs tkuen khart subtasulis adamiani. Kidev geunebit. Tkuen sheileba chaizirot chaobshi, magram amokhvalt daifertkhebit da isev subtakhart. Tkuen aanalizebt qualapers. Qualapers absoluturat. Tkuen sulierat izrdebit, ai mentalurat zalyan ai ragas sasaulat pirdapir. Tkuen shegizliat rom ai am ყველა ფერს ბოლოს გავა წლები ხო? Ai ძალიან ისე დაჯდეთ და გადახედოთ ამ ყველა ფერს და გაიხსენოთ ეს რომ ai რეები გამიკეთებია, მაგრამ მე დღეს გამარჯვებული ვარ. Ai ესე ეთქვით თქვენს თავს. Მე დღეს გამარჯვებული ვარ, იმიტომ რომ მე ეს ყველა ფერი გადავიტანე. Შვიდობიანად გადავიტანე ეს ყველა ფერი და არაფერი არ დამმართნია. Თქვენ გეძლევათ სიბრძნე. Didi sibzne tanats mentalurat izrdebit umagles doneze da tkven ai ragatsa itset shinagani gabtsqineba khteba tkveni da amas tandatanobit upro igrznot ai me minda gachvenot chemi usaparlesi ori arkani oshozin taroshi ai es aris sibzne sibzne rotsa adamiani ukve tskhovreba gamovlilia da imas akhsendebes tavisi ase vtkvat tsughlutobebi akhalgazrduli gesmit da, ai seti stari nabijebi, diah. Da, am qualapis gadarcha es adamiani da ekhla kholot ixsenebs da tkveba ai am ragatsa suleluri nabijebit, rom man es qualaperi moitova da khtis madlit is gadarcha am qualapers. Diah, namdvilat samadlobelia kaset adamians samqarostan. Ai nakhet, ai es khart tkven, ai es subtasulis adamiani, romelis nabijebs gavs, ძალიან წინდა უხედავად, რამდენჯერმე უსკულში ჩავარდნილა, ამოსულა, გადარჩენილა, რა ვიცი მე, ხან თავისნებით ჩავარდნილა, ხან ხელი კრეს და ჩააგდეს. Მოკლედ ამ ყველაფერს გადაურჩა ეს ადამიანი, გესმით? Გადაურჩა. Და ეს ადამიანი იმსახურებს ნამდვილად სამყაროს თანადგომას. Ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არის სუბტასულის ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ მას ბევრჯერ დაუდეს მახე, ბევრჯერ მოატყუეს, ბევრჯერ ზურგს უკან უღალატეს, მაგრამ ის მაინც ენდობა ადამიანებს. ის არ არის ბოროტი ადამიანი, გესმით? არ არის ეს ბოროტი ადამიანი, მტერიც კი უყვარს. მტერიც სამყაროს უყვარს ასეთი ადამიანები, გესმით? უყვარს. მიუხედავად ამ ბევრი ბოროტებისა, რაც გაუკეთეს მას ადამიანებმა, ის არ გაბოროტებულა. Მან შეინარჩუნა თავისი სული ძალიან სუფთად. Ai imitom meqvars me es arkani. Eseti da amas kvia, am arkans kvia suleli, kho? Suleli kvia. Magram chemtvis es aris qvelaze subta. Qvelaze subta, qvelaze miamiti, qvelaze subta suli da qvelaze ketilshobili adamiani. Kho, ai es ori arkani amovida tkventan am pirvel variantchi. Es khart tkven minda gitkhrat chemokargo. Es khart tkven სამყარო გვერდით გიდგათ, ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. შეგიძლიათ თქვენ მიენდოთ ბედს. სამყარო თქვენს გვერდით არის. Ну, რა თქმა უნდა, გონება რისვისა გვაქვს ჩვენ, გონება უნდა დაატანოთ ყოველ ნაბიჯს და უნდა იმოქმედოთ გონივრულად. მეორე ვარიანტი, ვისაუბრეთ პირველ ვარიანტზე, ახლა მეორე ვარიანტი, ესე იგი პოზიტიური ახლო მომავლის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები თქვენი ნაბიჯები. ახლო მომავლის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები აქეთკენ იქნება
pozitivuri, aketken negativuri. Pozitivuri de negativuri. Pozitivuri. Acum mă mai uiți pozitivuri de negativuri aspecte. Pozitivuri aspecte. Nu, acum pro pozitivuri energie pia, romelic kvenshi zlavrat aris, kesmit miuhedavat, aiam procese bise rast kventan hteba. Ai acces cu ani ot neba, rom i ot, cu ce zacuarel adamiantan, rom este iki schepsru urep cerat ce zacuare bulep celeng argat petni redkin de trom tkvens i ot. Ce doar cu ani ejuianu bat chans. Modit na hotabat cu ani ejuianu bar randinat sapuzuliania ampirone bastan. Este minda gitra tot cu ani parvel angelus armoson serz urtier toba. Da, minda mi acționat urat cu bat kvens samqaros mier minishnebebs da tkvens kvetsnobiers parveli angelozi geubnebat tsamomqevi gza chems mkhares tsamodi magram tkven arujerebt mas da maints gindat ikit sadats gindat maints gindat is vints gindat da minda gitkhrat ai ak chans tkveni chagrmaveba tkvens tavshi თქვენ შეგიძლიათ როგორც ეთყობა მედიტაციებს, მედიტაციების ტექნიკას ფლობთ და თქვენ შეგიძლიათ აი ეს ჩაღრმავება აი ნახეთ თქვენს თავში შეცნობა, საკუთარი თავის შეცნობა. ხო. აი ესეთი თვისებები გაქვთ ძალიან კარგია, აი ეს კიდევ ეს არის უმაღლესი არგანი, ეს არის ტუზი. ტუზი, ეს არის ღრუბლების ტუზი. Sadat kvet snobiere, ezek shemet sneba, turgo snobiere bis umaglesi done, snobiere bis umaglesi donea. Da, akedan hteba, ezek zevidan, zemudan hteba, tkven a snobiere, tkvela pers ra hteba, gesmit ra hteba, tkven sirguliv, tkven stavs, tkvela pers amas a snobiere, titkos mesami tvalic gaut kanvitare boli. Ai sari ragaze pozitivuri aspecte bi. Modi tkveni nabijebi vnahot am pozitivuri aspecte tan dakavshirebit. Ragazas ushvebt tkveni tskhovrebitan. Ragazas amtavrebt tkveni nebit. Tkveni nebit. An ragatsa mtavrdeba. An ragatsa mtavrdeba an tkveni nebit ragazas amtavrebt. Es ari tkveni nabijebi. Ai nakhet. Tkveni nabijebi ragatsisgan ragatsas gindat gaemijnot. Ragațiscan gândit rom izolăția și îmi opăbodet. Ragațiscan. Tumtă esarim tkivne ulit kventvis. Magram tkventvis vinaidan eses jobs, tkveni momavalit chorebistvis, tkveni saerto tkveni tavistvis, ase jobs ho, amitom tkven ahorcilept amis ragațiscan im izolățias. Ai gashvebas, nahet, ușvebt. Ragaț am tavret, moglet, ra, tkven chorebash, ari ragaț aiseti gardamavali periodi, ragața mtavrdeba, ragața იწყებთ ახალს. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის თქვათ ძალიან ისეთი სამხიარულო, ასე ვთქვათ, თქვენთვის არ არის სამხიარულო, აი ეს თქვენი ნაბიჯები, ეს რაღაცა გარდაქმნები ასეთი. Მოდით ნახოთ აბა ნეგატიური ასპექტები რა არის. ნეგატიური ასპექტები. აქ ხელს გიშლით თქვენ პიროვნება. Პიროვნება გიშლით ხელს, რომელსაც მასკა აქვს, ნიღაბი აქვს, ჩვენ ერთად კარგად მორგებული. თქვენ თავს გაჩვენებთ ძალიან ისეთ კარგ პოზიტიურ პიროვნებად, მოსიყვარულე პიროვნებად, ხიარულ პიროვნებად, მაგრამ სინამდვილეში ის ძალიან მშვენივრად გეხვევათ კისერზე და შეიძლება მოგახშოთ. Ну, რა თქმა უნდა, მეტაფორულად. მეტაფორულად. ეს არის, ეს შეიძლება იყოს დიდი სიყვარული, ძალიან გაყვარებთ ეს ადამიანი თავს. Da, ragața interesia cu sampirul, ba, ragața diplomatii urat kitke, ba, ragața interesia cu sampirul, ba, sunt armii marte, ba, și. Da, zalene se tehnic urat, se diplomatii urat, i-a nept kvens resurseps.
შეიძლება ითქვას, ეს არის თქვენთვის ტვირთი, რაღაცა დანამატი, რაღაცა ისეთი პარაზიტივით, რაღაცა ისეთი პარაზიტივით, მაგრამ იცით რა არის, აი თქვენი ნებით თქვენ აძლევთ ამის უფლებას, თქვენ აძლევთ ამის საშუალებას, რომ ეს იყოს პარაზიტი თქვენ ცხოვრებაში. აი აქ ჩანს თქვენი ნდობა, ენდობით თქვენ ამ პიროვნებას. თუმცა რა არის იცით, თუმცა თქვენი მიამბოხე სულიც ჩანს, თქვენ თუ გაბრაზდით ომტრისას. მაგრამ მთავარია, რომ არ გაბრაზდეთ, სწორედ ამ შემთხვევაში ჩანს რაღაცა მომენტამდე თქვენი მოთმინება, კი ბატონო, ჩანს რაღაცა მომენტამდე მოთმინება, მაგრამ თქვენ თუ გაბრაზდით მორჩა. აბა ვნახოთ მერე თქვენი გაბრაზების შემდეგ რა მოხდება. რა ბედი ელოდება ამ პიროვნებას. თქვენც ისევე როგორც პირველ ვარიანტში ხართ რაღაც ესეთი თავგადასავლების მოყვარული, თითქოს ცეცხლზე თამაშებით, გრძნობებთან, რაღაცნაირად კომპრომისი შეგიძლიათ. მშვიდობიანი ადამიანი ხართ ზოგადად, მშვიდობიანი, არ გინდათ ეს უსიამოვნება და რაღაცა, და უფრო გირჩევნიათ, რომ მოითბინოთ, ჩაყლაპოთ, მოითბინოთ და გავიდეს ამასობაში ეს დრო. Ну რაღაცნაირად მშვიდი პიროვნება ხართ. Упро თქვენში წარჭარბობს აი სიყვარულის ენერგია, სიყვარულის, ნახეთ, აი მეხუთე ენერგეტიკული არხის ფერი წვანე ჭარბობს აქ. ეს არის გულის ენერგეტიკული არხის ფერი. გული ხო თვითონ სიყვარულია, ხო? გული საზრდოობს ჩვენი სიყვარულით. მოდით ნახოთ ახლა თქვენი ზოგადად თქვენი მომავალი როგორი იქნება. აქაც ამოვიდა სულელუკა, ჩემი საყვარელი არკანი. აქაც თქვენ ამოხვედით როგორც სუფთა სულის ადამიანი, რომელსაც ხვდება გზა და გზა, აი ასეთი პიროვნებები, რომლებიც ცდილობენ თქვენს მოტყუებას. მაგრამ მიუხედავად ამისა, თქვენ მაინც ენდობით ადამიანებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ სუფთა სული. მიამიტი, ნუ მიამიტიც ალბათ, ალბათ მიამიტიც, მაგრამ ნუ გეშინიათ შემოკარგო, თქვენ დაგიფასდებათ ეს ბონუსების სახით, თქვენ გიგროვდებათ სამყაროში და ისეთ დროს დაგიდგებათ სამყარო გვერდით, როცა აი ძალიან დაგჭირდებათ მისი თანადგომა. თქვენ ამას იმსახურებთ. აი ნახეთ შემომქმედის თანადგომა. თქვენს გვერდით არის, პირდაპირ ამოვიდა თქვენს გვერდით. აი ნურაფრის დარდი ნუ გექნებათ შემოკარგო. ნურაფრის შეიძლება თქვენ დაუცველი იყოთ, თქვენი მიამიტობით, თქვენი სუფთა სულით არ იყოთ ისეთი ეშმაკი, ისეთი აი როგორც მაგალითად აი ეს ადამიანი რო ჩანს აქ თქვენთან, აი ეს ხო არ ხართ ესეთი თქვენ. თქვენ ხართ აი ასეთი ადამიანების მსხვერპლი, აი მაგალითად აი ასეთი ადამიანის, რომელიც ამოვიდა ესეც კიდევ, რომელიც ტვირთად გაწევთ, ტვირთად, სიმძიმე. ეს შეიძლება იყოს სულიერი სიმძიმეც, რომელიც გიქმნით ვიღაცა გიქმნით თქვენ ამ სულიერ სიმძიმეს. ერთი სული გაქვთ, როდის, ნუ იცით რა არის, ერთი სული არა, მაგრამ შეიძლება შეგუებულიც ხართ, იცით, შეგუება შეიძლება მოხდა, შეგუება აი ამ სიტუაციასთან. მაგრამ იმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ჩემო კარგო. ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ორ ვარიანტად და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ახლო მომავლის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები, თქვენი ნაბიჯები. ოშო წინტარო გაიშალა თქვენთვის ორ ვარიანტად. ორ ვარიანტად. ასე რომ შემოკარგებო, დიდი მადლობა თქვენ რომ მისმინეთ და მიყურეთ და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის სანაცვლოდ, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის.
Personalurat aros cartis gashlis tsurvel tatvis shegakhsenebt chems telefonis nomers 599 577 383 599 577 383 damirikhet damimesijet es informatsia tseria videos kvemotats gadakhedet romeli aplikatsiats gaqqobt im aplikatsiashi momtseret da imave aplikatsiashi moxteba chveni chartva video zaris sashualebit Kven savet, ines ar momzadebul shekitvebis saputzvelze gaishlebat aro da am shekitvebze miiqvt pasuxebs. Ai ase vmushaobt personalurat aros gashlis dros. Me piradat ase vmushaob. Aseti momsakhureba aris personalurat aros kartis gashla aris pasiani. Kargit, mindat gisurvao, minda gisurot chamrteloba, bedinireba, kargat qopna da zarmatebebi, ghtisparveloba konodet. Mama va șehve drante.